საქართველოში დაახლოებით ერთი თვის წინ ესპანელ პარტნიორებთან ერთად ესპანეთი-საქართველოს სავაჭრო-სამრეწველო პალატა დაფუძნდა, რომლის ოფიციალური წარდგენაც იანვარში მოხდება, თუმცა არც იქამდე ურჩივიან გეგმებს. რა გეგმით არის პალატა ამ დროისთვის? ესპანური სავაჭრო პალატის დამფუძნებელი ქართული მხრიდან ვასილ ბაბლუანი მოგვიყვება დეტალებს, რომელიც უკვე სტუდიაში გვერდება. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მინდა დავიწყოთ ამ პალატის დაფუძნების მიზნებით. რას ემსახურება, რა კავშირებზე არის საუბარი, რატომ გახდა პალატის დაფუძნება საჭირო, რატომ არ შეიძლებოდა ისე დამოუკიდებლად ზოგიერთ საქმეზე მუშაობა ან სხვების ჩართულობა და ასე შემდეგ. მოკლედ, რა გეგმა გაქვთ? რა უნდა გააკეთოს პალატამ? გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ქართული ესპანური ბიზნეს საქმიანობას 2013 წლიდან ვეწევით. 2013 წლის შემდეგ ძალიან ბევრი ბიზნეს შეხვედრები გავაკეთეთ საქართველოსა და ესპანეთ შორის, როგორც კერძო, ესე სახელმწიფო უწყებებთან. ჩავატარეთ რამოდენიმე ბიზნეს ფორუმი, ქონდა პერსონალური და ეხაც ვაგრძელებთ ინდივიდუალურ შეხვედრებს ბიზნეს, საერთაშორისო ბიზნეს საკონსულტაციო მრჩეველ კომპანიებთან. და მიმდინარეობს ყოველ წლიურად და ყოველთვიურად მიმდინარეობს ეს მოლაპარაკებები. მოგეხსენებათ, რომ რამოდენიმე პროექტი დაწყებული გვაქვს, უკვე წარმატებით ოპერირებს ბაზარზე და ჩვენ მოვახერხეთ ამ წლების განმავლობაში ესპანეთისთვის გაგვეცნო ქართული ბიზნეს გარემო. გამომდინარე აქედან, მადლობა ამ გავლილ დროს და ძალიან ბევრ სამუშაო დროს ჩემს გუნდთან ერთად, მივედით იქამდე, რომ დღეს უკვე საქართველოში ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რასაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ახალგაზრდა ბიზნესმენი არის ჩამოსული მომავლის პროექტებით. უკვე 50-მდე მეტი ესპანელი წარმომადგენელი არის საქართველოში, რომლებიც უკვე საქართველოში რეზიდენტები ხდებიან, ელოდებიან საბუთებს და საქართველოდან მოახდენენ ოპერირებას სხვადასხვა კომპანიებში. მოიყვეთ ამ პროექტებს და მიმართულებს, ანუ რა სფეროებზე არის? ეს არის, ვთქვათ, ახალი ტექნოლოგიები, საქართველოში ბიზნესის გაკეთების სურვილით ჩამოსული ადამიანები, ვინც შეიძლება ვთქვათ, აგრომიმართულებით, წარმოებით თუ სხვა რაღაც და ეს. ანუ რაზე არის აქცენტი? თქვენი სამუშაო არეალი რა სფეროს უყურებს? ჩვენ კონკრეტული სფეროები არა გვაქვს თანამშრომლობა. მაგრამ დღეს პორტფელში რა აჭარბობს? ჩვენს პორტფელში ამ კონკრეტულად ეხა რასაც გულისხმობდი და რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ეს მომავალი ევროპელი ბიზნესმენები, ახალგაზრდა 30 წლამდე ახალგაზრდები არიან, რომლებიც საერთაშორისო ფონდებში, მათ შორის ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით კრიპტო ფონდებში დარეგისტრირებული არიან საქართველოში და საქართველოდან აწვდიან სერვის სხვადასხვა ქვეყნებში წარმატებულ ფონდებს. გარდა ამისა არის კიდევ პროექტი, რომ ეგეთი ტიპის ფონდი საქართველოშიც გავაკეთოთ. არიან სხვადასხვა მიმართულებებით, მაგალითად არიან იუთუბერებიც, არიან თანამედროვე მომავლის პროექტებზე ორიენტირებული ადამიანები, რომლებსაც შემოაქვთ ეს გამოცდილება და საქართველოდან ოპერირებენ. ასეთი ინდივიდუალური, ვთქვათ, ბიზნეს აქტივობით დაინტერესებული ადამიანები რამდენად არიან პალატისთვის საინტერესო ამ შემთხვევაში საკომუნიკაციო და რამდენად სჭირდებათ მათ ზოგადად ასეთი სუდი გაგებით არა, მაგრამ ბიუროკრატიული ორგანო, რომელიც პალატა არა მხოლოდ ამას, მე ამ ხალხის საქართველოს შემოსვლა დავაკავშირე იმას, რომ ჩვენ უკვე ამ გაწეული სამუშაოებიდან ესპანეთის ყველა მრჩეველ კომპანიას, საერთაშორისო ბიზნეს მრჩეველ კომპანიაში უკვე იციან. ჩვენ ესპანეთში ძალიან ბევრი ბიზნეს მედიაში მივეცეთ კომენტარი, ძალიან ბევრი ინფორმაცია მივაწოდეთ ქართულ საგადასახადო მნიშვნელოვან ნაწილზე, იმაზე, რომ საქართველოში ბიზნესის კეთება დაცული არის, იმაზე, რომ საქართველო ახლო ქვეყანა არის ევროკავშირთან და რომ ლოჯისტიკურადაც მათთვის მარტივი არის. აქედან გამომდინარე მოხდა ამ ხალხის შემოდინება და ამის პარალელურად ჩვენ, რა თქმა უნდა, სამრეწველო მიმართულებითაც ახლა 15 კვირაში ამ თვეში ველოდებით დაახლოებით 10 ბიზნეს წარმომადგენელს, 10, რომლებიც სხვადასხვა მიმართულებით, პირობითად არის საუბარი ატუნის წარმოების გადმოტანაზე, არის საუბარი ტურისტული მიმართულებებით, არის საუბარი ინდუსტრიულ ზონებში სხვადასხვა მიმართულებით საქმიანობის დაწევით, არის საუბარი კინოს, სხვადასხვა კინოს ქსელების შემოყვანის მიმართულებით და არის ძალიან ბევრი, არა მხოლოდ თანამედროვე და ტექნოლოგიური, არის ძალიან ბევრი მიმართულებები. გამომდინარე იქიდან, რომ უკვე დღეს საქართველოში შემოდიან ბიზნესმენები არა მხოლოდ ჯეისი ჩვენი კომპანიის
მეშვეობით, არამედ ინდივიდუალურად და ჩემოდენ ამან გამოიწვია საჭიროება რომ გაგვეკეთებინა და დაგვეწყო პალატაზე საუბარი. რა თქმა უნდა, სადაც მიიღებენ სავაჭრო პალატა იქნება ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ შემთხვევაში მიმღები მათი ცოდნება, ვის უნდა მიმართონ და სადაც მიიღებენ სრული ინფორმაცია. პალატის დაფუძნება ოფიციალურად მოხდება მომავალ წლის დასაწყისში. დაფუძნებული არის პრეზენტაცია მოხდება მომავალ წლის დასაწყისში. წარდგენა ფართო საზოგადოების, მაგრამ იქამდე ასევე დაგეგმილი გაქვთ შეკრება, სადაც ნოემბერში უნდა გამართოს თავისუფლება. აი რა იქნება, რას უნდა ველოდოთ, ვის ველოდებით და ის ვინც ჩამოთვალეთ არიან თუ არა ამაში გათვალისწინებულები თუ თქვა ის ადამიანები ვინც შეიძლება დღეს დაინტერესდნენ. პალატაში აუცილებლად გაერთიანდებიან ის კომპანიები რომლებიც დღეს ჯეისიბერიასთან თანამშრომლობენ, რომლებთანაც ძალიან დიდი დრო გვაქვს უკვე და დიდი ნდობა გვაქვს ბიზნეს პარტნიორობის. დღეს რა ხდება პალატაში? დღეს მიმდინარეობს პროექტებზე მუშაობა და მიმდინარეობს მოლაპარაკებები სხვადასხვა სავაჭრო პალატებთან, მიმდინარეობს მათი გამოცდილებების მიღება, რომ დაიხვეწოს და პრეზენტაციაზე ზუსტად მოხდეს სწორი მესეჯები გავიდეს, რადგანაც უფრო მიმზიდველი გახდეს კიდევ საერთაშორისო ბიზნესისთვის. და არა მხოლოდ კეთდება ეს ესპანეთისთვის, აქ ჩვენ უკვე მოლაპარაკებები გვაქვს ფრანგებთან, იტალიელებთან, პორტუგალიელებთან, ძალიან ბევრი ხალხი შემოვიდა პორტუგალიიდანაც და მიმდინარეობს ლათინური წარმოშობის ძალიან ბევრ ქვეყნებთან, მიმდინარეობს მოლაპარაკებები და ზუსტად მიმდინარეობს ის მომენტი, რომ საოჭრო პარატამ კონკრეტულად უნდა იცოდეს რა შეიძლება, რითი გაუმჯობესოს შემოსული ინვესტორის პირობები საქართველოში. ერთი მაინტერესებს ინვესტორების ინტერესი რაზეა, რასთან დაკავშირებით აქვს კითხვის ნიშნები და მეორე ალბათ რა უნდა შესთავაზოს ადგილზე საქართველო რა მიმართულებებში შეიძლება რომ მოვძებნოთ ინვესტორი, აი რაც პოტენციალს ჩვენი შეფასებით, საქართველოს შეფასებით უფრო მეტად შეიძლება მათთვის დასანახი აღმოჩნდეს. აი ვისთან შეიძლება კომუნიკაცია ამაზე, ვისთან გაქვთ თქვენ კავშირი, სამინისტრო იქნება, პარლამენტი, აი ვინმე ოფიციალური წყობები და თუ თქვენ აკეთებთ ბაზრის მოკვლევას და შესაბამისი ინფორმაციის დამუშავებას. ჩვენ უკვე ძალიან ბევრი გამოცდილება დაგვიგროვდა და ბაზრის მოკვლევა გვაქვს დღითი დღე. ყველა ცვლილებებს, რა თქმა უნდა, ვეცნობთ და ვამუშავებთ და ვაწვდით ჩვენს პარტნიორებს. ჩვენ თანამშრომლობთ ადგილობრივ ინვესტორებთან, ესევე სახელმწიფო უწყებებთან. აუცილებლად მიმზიდველი რა არის ინვესტორისთვის, ჩვენი გადმოსახედიდან და მათთვისაც მიმზიდველი არის საგადასახადო კუთხით შემოსავლის და დღეგის გადასახადი და ის რომ ახლოს ვართ ევროპასთან, ის რომ დაცული ქვეყანა ვართ, ის რომ საქართველოში პირობითად მრეწველობის მიმართულებით საგადასახადო საიჯარო და მუშახელი ციაფი არის, ეს სხვათა შორის კარგი არ არის, რადგანაც პრობლემა არის ანაზღაურების არა, ზოგადად პროფესიონალიზმის პრობლემა არის, ამ კადრების პრობლემა არის და მიმდინარეობს ზუსტად ამ მიმართულებითაც განვითარება, რომ რაც შეიძლება მეტი პროფესიონალი კადრიც მივაწოდოთ ინფორმაცია და გაიცვალოს ინფორმაციები და მოხდეს მათი განვითარება სხვადასხვა მიმართულებით. დღეს რაზე ფიქრობთ, რომ ეს მისაწოდებელი ჰაბი არის საჭირო? რა მიმართულებაზე ფიქრობთ, რომ აუცილებელია დახვედრება? ზოგადად ყველა მიმართულებაში გამოცდილება გვჭირდება. არ არსებობს მიმართულება კერძო თუ სახელმწიფო სტრუქტურაში, ჩვენ გამოცდილება გვჭირდება. ჩვენ მოვდივართ, ჩვენ გვაქვს ჩვენი წარსული, სადაც დამოკიდებული ვიყავით სულ სხვაზე, სხვა რაღაცაზე და დღეს უკვე ის დღე არის თანამედროვე ცხოვრებაში, რომ გამოცდილებით ხდება ყველაფრის მიღება და დიდი იმედი მაქვს, რომ ამას მივაღწევთ. იმედია და ყოველთვის საინტერესოა ინვესტიციებით სიმხრივ, რომ მათგანაც მოდის გამოცდილება ახალ ტექნოლოგიებზე, სიახლეებზე. ჩვენი მიზანი და ჩვენი წარმატებული პროექტების მიზანი ყოველთვის იყო და რამაც შედეგი მოიტანა, ეს იყო გამოცდილების შემოტანა. არც ერთ პროექტზე არ გვიმუშავია, სადაც რომელი პროექტის უკადაც გამოცდილი პროფესიონალები არ იყვნენ და ამის შედეგი არის დღეს. მადლობა, წარმატებას გისურვებთ. ნოემბერში კონკრეტულად რომელ რიცხვში იქნება ეს? 15-ში ჩამოვა. კიდევ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ძალიან შეგვაფერხა პანდემია. მაგალითად, ეხა 15-ში ეს უფრო დიდ დელეგაციას ველოდით, მაგრამ გამომდინარე პანდემიური პრობლემებისა ეს იქნება ძალიან ვიწრო. კარგი, მაშინ 15-ში დავოლდებით უკვე თქვენს
წარდგენას, უფრო სწორად ამ შეკრებას და წარდგენას 2022 წლის დასაწყისისათვის პალატის წარდგენა იქნება 2022 წლის დასაწყისისათვის პროექტს მოვესწრებით ერთად და გისურვებთ წარმატებას რა თქმა უნდა ვასილ ბაბლუანი ესპანეთის საქართველოს სავაჭრო-სამრეწველო პალატის თანადამფუძნებელი სტუმრობდა საქმიან დილას ეთერში